ჩვენ კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ოჯახური წყვილი უნდა შემოგვიერთდეს. მამაშვილი, დურგლიშვილი, ბატონი ვაჟა და რატი. საღამო მშვიდობისა. გამარჯობა, გამარჯობა. შობელთან ერთად მოხვედი ჩვენთან. გამარჯობა, ბატონო ვაჟა, დიდი მადლობა. მოგესალმებით. ბატონო ვაჟა, რატი ჩვენი ხშირი სტუმარია? ძალიან ხშირად საუბრობს ხოლმე თქვენზე და რაც მთავარია, თქვენ სიმღერებს ღერის ხოლმე. როცა ამ ყველაფერს ადევნებთ თვალს, რა რეაქცია გაქვთ ხოლმე და საერთოდ როგორ მოხდა გადაწყვეტილების მიღება, რომ რატი მამის გზა აირჩია? ძალიან ისე სხვათაშორის მე ისე არ ვერეოდი მის საქმიანობაში, უფრო დედა ერეოდა ხოლმე და უფრო გადაწყვეტილება ისე მიიღეს ორივე რომ სამხატრო აკადემიაში უნდა ჩაებარები. რატომ, რატე? ჩემი პროფესია მხატვრობაა საერთოდ, მე მომღერალი არ ვარ. მართლა? კი. სიმღერა რო დიდამდა. სიმღერა ახლა მოგიხსენებათ, რომ მე 82 წლიდან ყავდა ანსამბლი ბავშთა ანსამბლი მთიები, რითიც თითქმის 4-ჯერ შემოვიარეთ თელის ყოფილი საბჭოთა კავშირი. და ესენი პატარები, სანამ პატარები იყვნენ, დედასთან ერთად, რა თქმა უნდა, ჩვენთან იყვნენ. ძალიან მაბრაზებდა ხოლმე რით, რომ ძალიან კონტაქტიანია იყო ბავშვები. არის, არის, ეხლაც არის, კი. ესე იგი, დავსვავდი რეპეტიციაზე, ნუ ხი აუცილებლად უნდა მოესმინათ ბავშვებს და ის გაიმეორებინათ, რასაც ვასწავლები ხმებში. ხო და ეს ჩუმად, სანამ მოვტრიალდებოდი ინსტრუმენტთან, უკვე მუსაიფს აბავდა ბავშვებთან და აცინებდა ყველას. ნუ ესე იგი, მიფუჭებდა, ესე იგი. რეპეტიციას მიშლიდა. წერდით ეს გურამ ჯაიანის სტუდიაში მუშაობდით, მაშინ მამას ერთ-ერთ სიმღერას წერდით. და რატო გეუბნები რომ ხატრობაა ვაჟი? ანუ იმის მერე დავსვი წერტილი და აღარ მიმღერია, რომ ესე იგი ხმა რაც მასწავლა. ცოტა არ ვიცი მე ნამ მიღალატა თუ რა იყო, ესე იგი მთელი 1-3-4 საათი წერდი და ვერ ჩავწერე და მამაჩემმა გამომაკეთა. სასრულებს ხოლმე. კი, მაშინ ქართულად კარგად გვერდა, მაგრამ მერე და მერე უკვე სტუდია გაუკეთე სახლში, თვითონ ჩამწერი სტუდია ჰქონდა და ძალიან ესე იგი მანერულებდა ხოლმე იმით, რომ სულ ინგლისურ სიმღერებს აკეთებდა, ინგლისურ სიმღერებს უსმენდა, ვეუბნები. ჯობია, არ მემორჩილებოდა. ერთი მეგობარი. ხო, კაცრიდა ეს დაუმორჩილებელი, როგორც მივხვდი. რევაზიშვილი ერთი ჩემი მეგობარი, მომღერალი 75-ში რომ ვარ. ხო, და ერთხელ ჩვენთან სახლში ვიჯექებ კეიფობდი და მითხრა, ბიჭო, განებე თავი. მან იცისო თავის გზა და ნახავ, როგორ მიაღწევს. ხო და მართლაც. ხოდმია მართლა. და ეს იყო იურმალის დღეები, როდესაც იქ იღებდა მონაწილეობას. აი დიდი რო გითხრათ, სიმართლე ძალიან განვიცდიდი არ იყოს. ნამდვილად. გაცილებითაც არ გამიცილები აქედა. რატო? რა ვიცი, მეგონა რომ იქ ვერაფერს ვერ იზავდა. გამიჯერეთ. შენ ეს არ წყინდა. ჩამოსვლის. ჩამოსვლისას. ჩამოსვლისას დედამისმა მეცა, ბიჭო, დაახვდეთ მაინცაც, ამოდი სიცხრილეო. ხო, кай წავედი მეც და ხდება რა. გავსილია აეროპორტში ხალხი, მგონია ზოგი მიფრინავს, ალბათ ზოგი მოფრინავს. თურმე რატის ნება გასწრებია. ტაშია რაღაცა ხურვალე ტაში და უკვე შემოდია და გახსნეს კარები და ყველა შევარდა შიგნით. ხო და მეც მიყევი და გამაჩერავი დაცვა, არ შეიძლება შევუსა ყველა შეიძლება. ბიჭო, მოვიდა ერთ ისე კამერაში იყო ეს ბიჭი. ბიჭო, ეს ამისი მამაო, გაუშვი რაცო.